საინტერესო თემით სამშენებლო კომპანია AES Group Investment 10 წლის იუბილესთან დაკავშირებით აცხადებს აქციას, რომელიც განსაკუთრებით დაინტერესებს ბინის შეძენის მსურველებს. აი ესეთ მშვენიერ საცხოვრებელში შეგიძლიათ შეიძინოთ ფართი, ეს არის ახალი უბანი AES Group Investment-ის საცხოვრებელი კომპლექსი. პატა დამარწმუნები რომ ნამდვილად არაჩვეულებრივი მაკეტია, ხო? გედახმები. და დეტალურად მიმდინარე აქციისა და ინფრასტრუქტურის შესახებ ინფორმაციას უკვე თავად სტუმრებისგან მოვისმენთ და გავიგებთ. და ჩვენი სტუმრები არიან პროექტების გაყიდვებისა და დირსის პროექტებისა გაყიდვებისა და მარკეტინგის განყოფილების უფროსი ქეთი ადეიშვილი, დილამშვიდობის ქეთი და დირსის პროექტების გაყიდვების ჯგუფის უფროსი ლევან იზორია. დილამშვიდობის და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ესე თულამაზი მაკეტია რომ ცდილობდი შეტევას შეგნით, მაგრამ არაო, არ გამო. რომ საფუძვლზე შეხვედრა. მხოლოდ ერთი კორპუსია იმ დიდი კომპლექსისა, რომელიც ჩვენ გვაქვს. ამის გარდა კიდე ჯერ კიდე ყველაფერი არის. კიდე 19 კორპუსი გვაქვს კიდე ამასთან ერთად. სადიმალე. ძალიან კარგი, ესე კი ბევრი სიახლე გაქვთ. პირველ რიგში გვითხარით სადმდებარეობს დირსის ანუ ახალი უბანი თბილისში, ხო? დირსი ამ გაშენებულია 40 ჰექტარ მიწაზე, მდებარეობს ისნის უბანში, ჩოლოყაშვილის ქუჩასა და მდინარე მტკვარს შორის. პროექტს ახორციელებს AES Group Investment, რომელიც ქართულ ბაზარზე შემოვიდა 2011 წელს და 2012 წლიდან დაიწყო ამ პროექტის მშენებლობა. ამ ეტაპისთვის უკვე დასრულებულია 11 კორპუსი და 2014 წლის შემოდგომაში ეს 11 კორპუსი შევა ექსპლუატაციაში. ეს სწრაფი ტემპებით მიდის, ხო? ძალიან, ძალიან. 11 კორპუსი არ არის ეს? თან სულ რაღაც რამოდენიმე წელიწადში. მოდი ახლა მიმდინარე აქციის შესახებ გითხარით, რომელიც 10 წლის იუბილესთან დაკავშირებით ხორციელდება. რა შემდგომარეობს ეს აქცია და რა პირობებს თავაზობთ უკვე? 10 წლის იუბილესთან დაკავშირებით AES Group-მა გადაწყვიტა დირსის პროექტში გაეკეთებინა აქცია. მომხმარებლებს თავაზობს პირველი ასე ბინის მყიდველს, შეიძინოს ბინა 1 კვადრატული მეტრის ღირებულების ფარგლებში $900. $900 ეს არის აქციის ფარგლებში თქვენ ღებულობთ დასრულებულ ბინას რემონტით. ჩაშენებული იტალიური სამზარეულოთი, მოწყობილი აბაზანით და საყოფაცხოვრებო ტექნიკით. ბატონო, პირობები საუკეთესო ჩვენია. გადახდით პირობებიც საინტერესოა. აი ზუსტად ეს გვაინტერესებს, რა უპირატესობა აქვს დირსის პროექტს სხვა სამშენებლო კომპანიებთან გადახდის მექანიზმების თვალსაზრისით. რაც შეეხება გადახდის მექანიზმებს, ისევ აქციიდან გამომდინარე, ჩვენ შევქმნით უპრეცედენტო როგორც ფასი, ასევე გადახდის პირობები. ზოგადად დღეს ბაზარზე სამშენებლო კომპანიები რას აკეთებენ, ანუ შიდა გამონდებას უპრეცედენტოს აკეთებენ იმ შემთხვევაში, თუ რაღაც ვადის ბოლოს შენობის ვადის ბოლომდე გადაიხდით ბინის მთლიან ღირებულებას. ჩვენ შემთხვევაში კი ნებისმიერ მსურველს ვაძლევთ საშუალებას 5 წლის განმავლობაში ისარგებლოს ჩვენი შიდა განმარტებით. ანუ ბანკის გარეშე უბრალოდ ჩვენთან მოდის ადამიანი, იხდის გარკვეულ თანხას მინიმალურად ასევე სხვა კომპანიებიდან გამომდინარე პირველ შესატანს და შემდეგ უკვე იწყებს თანხის დაფარვას და 5 წელიწადში სრულად იფარება თანხა. ჩვენი ხო არ შევსახდით თქო? მე ხოგეულები ვწtildeობდი თქო. მე მგონი ვწtildeობდი რომ მოახერხებს საბოლოოდ. ლევან, ინფრასტრუქტურაზეც ვისაუბრეთ, ხო? აი რას გვაკეთებთ? ეხლა ანუ გვაქვს საკმაოდ მსუკე ინფრასტრუქტურა სხვა პროექტებიდან გამომდინარე, სადაც აი მაგალითად თბილისი რო ავიღოთ ზოგადად, აი მშენებლობები მიდის წერტილობად, ანუ ვიღაც აშენებს ერთ კორპუსს, ვიღაცა სამს და მეტი ადაფერი მანქანის გაჩერება პრობლემა, სხვა დანარჩენი ინფრასტრუქტურაც არ არის წარმოდგენილი და ნუ საკმაოდ გასათვალისწინებელია ბევრი რამე, თავისთავად ამ ყველა კორპუსს გავა. შეიძლება უკანახეს მაყურებელი ვერ ხედავს. უკანა ძალიან საინტერესოა. ჩვენი მოგიყვებით. ჩვენ შემთხვევაში კი ტერიტორიაზე წარმოდგენილია ორი სკოლა, ორი ბაღი, ჩვენი სამედიცინო პუნქტი, დიდი სავაჭრო ცენტრი იტალიურ სტილში. ბულვარი 3 კილომეტრ ნახევრიანი გამწვანების ზონა ჩვენი აღემატება სამჯერ იმ სტანდარტებს, რაც დღეს თბილისში უნდა იყოს დაცული და გარდა ამისა ბონუსად კიდევ მიყვება დაახლოებით 15 ჰექტარზე გაშლილი ჩვენი პარკი. ანუ რა შეიძლება პარკინგი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი თემა დღეს ქალაქში, ანუ 4800 მანქანაზე გათვლული პარკინგი იქნება თავისუფალი ხელმისაწვდომი ჩვენ კორპუსებთან შესაბამისად, ანუ ნებისმიერ ჩვენი სტუმარი თუ მაცხოვრებელი აფრთხილებს პრობლემოთ ისარგებლებს ჩვენი პარკინგები და აი ეს დიდი პრობლემაა დღეს ქალაქში რამდენად არის. ია გადააყენო ჩემი ადგილი და ამერობით იფასახდება რაკენებ პარკინგი. ქალაქებს აქვს ეს პრობლემები ამ ეტაპზე ჩვენი პროექტის სახით მოგვარებული, იმიტომ რომ თავიდანო გათვალისწინებული იყო პირველ რიგში პარკინგის პრობლემა, გამწვანების თემა და სოციალური ობიექტები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ოჯახისთვის, ის რომ სკოლა იყოს ახლოს, ის რომ საბავშვო ბაღი იყოს ახლოს, ის რომ რეკრეაციული და კომერციული ზონა და გასართობი ზონა ერთად იყოს მოყრილი ერთ სივრცეში. კეთ ბინებს რაც შეეხება, რამდგომარეობაში ჩაბარდებათ თქვი და კვადრატულობას რაც შეეხება, დაახლოებით როგორია ეს სტანდარტული მოცულობა? ბინების შემთხვევაში ჩვენ გვაქვს რამდენიმე ტიპის გეგმარება, ეს არის სტუდიოს ტიპის ბინები, ეს არის ორთახიანი და სამოთახიანი ბინები, მინიმალური კვადრატულობა იწყება 49-დან და
მომხმარებლებს საკმაოდ დიდი არჩევანი აქვთ, იმიტომ რომ ჯამში 5200 ბინაზე გვაქვს საუბარი. დიდი არჩევანი ნამდვილად დიდია. ვერაფერი. ნამდვილად ძალიან კარგი შემოთავაზება გაქვთ. გვაძლევთ ესე იგი შანს რომ შევიძინოთ არჩეულებრივ საცხოვრებელში, არჩეულებრივ ბინები და თან კომფორტით და ასე შემდეგ. მაგრამ საინტერესოა რამდენად ხარისხიანია ეს ყველაფერი და რამდენად მშენებლობის დროს აქცევთ ყურადღებას ამ ხარეს. რაც შეეხება მშენებლობას, ესეც ჩვენი ნოუ-ჰაუა, თქვათ ქართულ ბაზარზე, ჩვენ რა სისტემითაც ვაშენებ ამას ყველა უნდა ცოტა ესეთი სამშენებლო ტერმინია, ესე იგი ტუნელური ყალიბური მშენებლობა არის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი კორპუსების საყრდენი კედლების 80%, ანუ კედლების 80% საყრდენია და ყველა ჩვენი კორპუსი დასრულებულია კლდეზე, ანუ -2-3 სართულები გვაქვს და ყველა აბსოლუტურად ყველა კორპუსი კლდეზე არის აშენებული, რაც გვაძლევს იმის გარანტიას, რომ ვივარაუდოთ ჩვენი კორპუსები გაუძლებს დაახლოებით 9 ბალიან მიწისძვრას. ჩვენი ღმერთო დაგვიფაროს 9 ბალიან მიწისძვრას, ჩვენ არ გჭირდება. ესე რა გარანტიაა? ყველა გარანტიას და სტრაფად მიმდინარეობს. და ძალიან ანუ დღეში ესე გამოდიოდით სართული ემატება და მინიმუმ სართული დღეში ემატება, კი. სტრაფი ტემპებით მიდიხართ. მოდი ახლა მაცხოვრებლებსაც გვითხარით თუ გაქვთ ინფორმაცია და თუ იცით უკვე მათ შესახებ. ჩვენი მაცხოვრებლები ძირითადად ამ ეტაპზე რა თქმა უნდა ქართული ბაზრის მომხმარებლები არიან, ქართველები. საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია ამ პროექტმა უცხოეთშიც, მოსაზღვრე ქვეყნების გულისხმობ, რუსეთს, ისრაელს, რა თქმა უნდა სომხეთსა და აზერბაიჯანს. ამ ეტაპზე ჩვენ ყველაზე დიდ აქცენტს ვაუთ რა თქმა უნდა ოჯახზე, ოჯახის თემაზე, იმიტომ რომ ეს არის ახალი საშუალება, ახალი შემოთავაზება, რომელიც აძლევს ნებისმიერ ადამიანს გაემჯობეს თავის საცხოვრებელი პირობები და გადავიდეს ახალ ცხოვრების დონეზე. მოდი მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ აქციის პირობების შესახებ იმისათვის, რომ გავახსენოთ რის შანს ვაძლევთ. აქციის ფარგლებში, როგორც უკვე ვთქვით, ჩვენ ამ პროექტით თავაზობთ 20 ბინას, 5200 დასრულებულ ბინას რემონტით და პირველი 100 ბინის მფლობელს საშუალება ეძლევა აქციის ფარგლებში ისარგებლოს ჩვენი ახალი ფასით, ეს არის $900 კვადრატულ მეტრზე. აქციის მიღმა ფასი მერყეობს სადღაც $970-დან $1200-ში ჩათვლით. და თან დასრულებული ბინა ბანდებით იტალიური. ხოლოდ რბილი ავეჯი, სურვილი, გასაღები ჩვენგან და შეგიძლიათ უკვე დაიწყოთ ცხოვრება. რაც შეეხება უკვე ექსპლუატაციის თემას, 2014 წლის შემოდგომას, უკვე ის 11 კორპუსი, რომელიც დგას, შევა ექსპლუატაციაში და პირველი მობინადრები უკვე შემოდგომის დასაწყისში შესახდებიან. ესე რომ მიაქტიურად გასაღები ხელში და შემოდგომაზე უკვე შეგიძლიათ ახალ ბინაში დაიწყოთ ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის, ნამდვილად არჩეულებრივი ინფორმაცია საჭირო. მათთვის შემოთავაზება, ვისაც ბინი შეძენა სურს, მაგრამ ვისაც არ უფიქრია, მე მგონი ამერდანს დაიწყებს.